26 მაისს საქართველოში დამოუკიდებლობის დღე აღინიშნება. 1918 წლის 26 მაისს საქართველოს ეროვნული საბჭოს თავმჯდომარემ ნოე ჟორდანიამ ქართულ ერსა და საერთაშორისო საზოგადოებას საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის დამოუკიდებლობის გამოცხადება ამცნო. ეროვნული საბჭოს მიერ მიღებულ საქართველოს დამოუკიდებლობის აქტის პირველ პუნქტში ეწერა: ამიერიდან საქართველოს ხალხი სუვერენულ უფლებათა მატარებელია და საქართველო სრულუფლებიანი დამოუკიდებელი სახელმწიფოა. საქართველოს დემოკრატიულმა რესპუბლიკამ, რომლის დამოუკიდებლობა ევროპის წამყვანმა ქვეყნებად ცნეს, არსებობა არასრული სამი წლის თავზე საბჭოთა რუსეთის მიერ განხორციელებული ოკუპაციის შემდეგ შეწყვიტა. საქართველომ დამოუკიდებლობის აღდგენა 71 წლის შემდეგ 1991 წლის 9 აპრილს შეძლო. დღეს 26 მაისია, გილოცავთ საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს.